როგორც იცით, ჩვენი სახლის გათბობა გაგრილებას უზრუნველყოფს ქებული, გათბობის, ვენტილაციისა და წყალმომარაგების სისტემების უმსხვილესი იმპორტიორი საქართველოში. ქებულის სასაწყობე ფართი 4000 კვადრატული მეტრია, სადაც მუდმივად ინახება 1500-ზე მეტი დასახელების პროდუქცია. ამიტომ ისინი ყოველთვის დროულად აწვდიან მომხმარებელს როგორც სტანდარტულ, ასევე ინდივიდუალური შეკვეთით დამზადებულ მოდელებს. როგორც ვხედავ, მასალა მოიტანეთ სამუშაოდ. კი, მოვიტანეთ მასალა, ყველაფერი ადგილზე გვაქვს. ძალიან კარგი. მაინტერესებს ეტაპობრივად რამდენ დღეში ფიქრობთ, რომ დაასრულოთ სამუშაოები. პირველ რიგში მე მინდა რომ გავაკეთოთ იატაკის გათბობა იმისათვის, რომ ჩვენ რაღაც სხვა სამუშაოებიც დავიწყოთ. ნუ აი პირველი სართული იატაკის გათბობა და თვითონ ბატარეების გათბობაც დაახლოებით ორი დღე დამთავრდება ორ დღეში. ორ დღეში დასრულდება. კი, აუცილებლად. შემდეგ რომ გვაგრძელდება უკვე სველი წერტილების მონტაჟი. დაახლოებით 2-3 დღე ჭირდება სველი წერტილების მონტაჟს. ანუ მშვენიერი ვადებია. 4-5 დღეში უკვე დასრულებული გვექნება გათბობაც და სველი წერტილებიც. შევძლებ სხვა სამუშაოების გაკეთებას. რამდენ სანტიმეტრზე აიწევს იატაკის გათბობა, რომ უკვე მოჭიმული იატაკი გავაკეთოთ შემდეგ? იატაკის გათბობა უკვე ჩვენ ზედა მხარე ფილიანად 7 სანტიმეტრი დაჭირდება ნოლი რომ მივიღოთ. 7 სანტიმეტრი. ვფიქრობ, რომ ავიღოთ 8 სანტიმეტრი, ანუ ცდომილება არ გვექნება. ყოველთვის ჯობია, მე მგონი, მაქსიმუმი ავიღოთ.